ბათუმელებო, მომისმინეთ ერთი წუთით. აი მართლა გეუბნებით. თქვენ ისეთი მაგარი ქალაქი გაქვთ, ისე სწრაფად და დინამიკურად ვითარდება, მაგრამ ტურისტული ქალაქისთვის მარტო ინფრასტრუქტურა არ არის საკმარისი. კომუნიკაციაა მთავარი. ამ დინამიკურ განვითარებას დინამიკური კომუნიკაცია სჭირდება ინგლისურად და დინამიკურ კომუნიკაციას დინამიკური ქალანის მეთოდი გვასწავლის. ბიჭო, გოგო, ბათუმი დღეს ისეთი ტურისტულია, ინგლისური აუცილებელია, აი როგორც ზღვა ზაფხულში. ახლა გეტყვი საუკეთესო გამოსავალს. ბრიტანული ცენტრი ბათუმში. აქ დინამიკა და ენერგიაა გასაოცარია. ხალხო, აქ სულ სხვა განზომილებაა. არაფრის დაზუსტვა, არანაირი ნერვები, პირდაპირ ლაპარაკით იწყებს სწავლას. ეს არის ქალანის ბრიტანული მეთოდი, სადაც გაკვეთილის 80%-ს შენ ლაპარაკობ. ლაპარაკობ სწრაფად, ენერგიულად, ბუნებრივად. ტვინი იწყებს ინგლისურად ფიქრს, ისე რომ ვერც ხვდები. რატომ ბრიტანული ცენტრი? საერთაშორისო აკრედიტაცია, მაღალკვალიფიციური პედაგოგები და რაც უმნიშვნელოვანესია, კურსის ბოლოს იღებ საერთაშორისო სერტიფიკატს. ეს არის შენი პასპორტი მსოფლიო კარიერაში. რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, ახლა მოქმედებს ფასდაკლება. არ გაუშვა შესაძლებლობა, გახადო შენი ბიზნესი უფრო წარმატებული და ბათუმი უფრო მიმზიდველი. მოდი ბრიტანულ ცენტრში და დავიწყოთ არა მორცხვი sorry no English, არამედ how can I help you?